ექიმობაზე მინდოდა რომ და მსურს ზოგადად რომ ვისწავლო და ადამიანის აგებულება და ზოგადად მეცნიერება ჩემში ძალიან დიდ ინტერესს იწვევს. საზოგადოებას რომ ეხმარები და აი რომ შეგეძლია ადამიანს სიცოცხლე შეუნარჩუნო, ამაზე კარგი ადამიანმა რა უნდა გააკეთო უბრალოდ. ხულოს რაიონში იყო ასეთი პრობლემა, შარშან მახსოვს, რომ აი გინეკოლოგების ძალიან დიდი დეფიციტი იყო და მახსოვს თბილისიდანაც კი ჩამოჰყავდათ ამხელა საქართველოში თბილისიდან ჩამოყავდათ გინეკოლოგი იმისთვის, რომ მიეხედათ რა პაციენტებისთვის. ამის შემდეგ გადავწყვიტე, რომ მეთქი რატომ არა რომ გინეკოლოგიაზე ვისწავლო და ვიყო უძლიერესი ექიმი, რომელიც ამხელა საქართველოში დაეხმარება ქალბატონებს. და აი არ ვიცი რა, იმის შემდეგ გამიჩნდა, რომ აი მახსოვს რა დღეში იყვნენ ქალები რა, წერაზე საერთოდ გიждები. როდესაც თქვენ ჩვენთან მოდიოდით, ყველაზე მეტად ის მახარებდა, რომ აი შემეძლო, რომ რასაც მე ვწერდი, ეს იყო რელიგიური საკითხები, ისტორიული თუ სხვა, აი მოკლედ და რო ვთქვა ძალიან მიყვარს წერა და შესაბამისად Word-ში ძალიან ბევრ ინფორმაციას შევინახავდი და აი ძალიან მიხაროდა, რომ კომპიუტერი შესაბამისად მექნებოდა ეხლა.